ნუ ნოიერზე ნოიერზე მოგვიყევი აბერტი როგორ რაღაც ტიპაჟი. თავის დროზე, ნუ ტიპაჟი ძალიან ისეთი სასიამოვნო საკონტაქტო ადამიანი არის, ჩვეულებრივი და როგორც მეკარე, ჩემთვის მსოფლიოში ყველა დროის საუკეთესო, ჩემი აზრით. როგორც ფეხი თამაში, ისე რეაქცია, სიმაღლე, გამოსვლა, კარნახი, ყველაფერი, ყველაფერი ძალიან ძალიან მაგარი. ახლა უბრალოდ ასაკში რაც შევიდა ტრამვები და ეცო ცოტა. მოედნეს მიღმაც ესეთი ეს. კი, უშუალო ძალიან ისეთ ჩვეულებრივი სასიამოვნო საურთიერთო ადამიანი. არა, აქ ეს ვიოზნე და რაღაცა ძველი აბზოები. არა, საერთოდ არა. ეხლა ნუ ვისთან როგორ ეხლა ბევრ შემთხვევაში ფეხბურთელებს ეგრე ვარსკვლავებს ეგრე მოიხსენიებენ, რომ ცხვირი მაღლა და ასე შემდეგ. უბრალოდ ესე უშუალოდ ურთიერთობაში როცა გიცნობს, არ არის ეგეთი. ეხლა ვისთვის როგორ, ხო, შეიძლება. აჰა, ეგეთი.